ბრიტანული ორდენის კავალერი ელტონ ჯონი თავისი ავტობიოგრაფიული წიგნით მორიგ სკანდალურ განცხადებას აკეთებს. მან პოპის მეფეს მაიკლ ჯექსონსა და როკ-ენ-როლის მეფეს ელვის პრესლის ფსიქიკურად დაავადებულები უწოდა. მაიკლს ბავშვობიდან ვიცნობდი, ის მშვენიერი ბავშვი იყო, მაგრამ რაღაც მომენტში რეალობას მოწყდა. ისევე როგორც ელვის პრესლი, ისინი ფსიქიკურად იყვნენ დაავადებულები, წერს მუსიკოსი. შეგახსენებთ, რომ სულ ცოტა ხნის წინ ვარსკვლავმა განაცხადა, რომ ის კიბოს ებრძოდა და სიკვდილს 24 საათი აშორებდა. ელტონ ჯონის ახალი წიგნის სახელწოდებით მე გაყიდვაში 15 ოქტომბრიდან გამოვა. თორმეტ ოქტომბერს ერთ-ერთმა ყველაზე გამორჩეულმა სუპერგმირმა ჰიუ ჯეკმანმა 51-მეტე დაბადების დღე აღნიშნა. ჯერჯერობით უცნობია, თუ როგორ აღნიშნა ეს გამორჩეული თარიღი ვარსკვლავმა, თუმცა განსაკუთრებული და ორიგინალური მილოცვის ადრესატი რომ გახდა ეს ფაქტია. საუბარია რაიან რეინოლდსზე, მათ ერთმანეთთან დიდი ხნის მეგობრობა აკავშირებთ. რაიანმაც გადაწყვიტა თავისი მეგობრობისთვის ორიგინალურად მიელოცა დაბადების დღე. ვიდეოს დასაწყისში ის გულმოდგინედ უმღერის თავის მეგობარს და იუბილეს ულოცავს. ბოლოს კი მოულოდნელად მის გინებას სრული სერიოზულობით იწყებს. ლონდონში მარტინ სკორსეზეს ახალი ფილმის ირლანდიელის პრემიერა შედგა. პრემიერას რეჟისორთან ერთად მთავარი როლების შემსრულებლები რობერტ დე ნირო და ალ პაჩინო დაესწრნენ. ფილმი ჩარლზ ბრანდტის რომანის მიხედვითაა გადაღებული. ის დაქირავებული მკვლელის შესახებ მოგვითხრობს, რომლის როლსაც დე ნირო ასრულებს. შეგახსენებთ, რომ ახალი ტექნოლოგიების საშუალებით ჩვენ ეკრანებზე გაახლოგაზრდავებულ რობერტ დე ნიროს ვიხილავთ. ფილმს საზოგადოება 27 ნოემბრიდან Netflix-ზე ნახავს.